მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და მინდა თქვენთვის გავშალო აი ესეთი წრიული ტარო და აგრეთვე აი ესეც ორივე ლოს კარაპეოს რედაქტორობით გამოშვებული. კლასიკური ტაროა ორივე, რაიდერ ვაიტის კლასიკური ტარო, წრიული და ჩვეულებრივი. Unda gavshalot ai ori taro ase temaze sasiketo tsvlilebebi karze moktkomiat. Taro gaishleba skemis mikhedvit ekspozitsiat. Pirveli. Rogor khedavt tken. Rogor khedavt tken taro. Meore. Tkveni tsarsuli. Ise mokle mimokhilva. Ra mogitanat tsarsulma. Mesame. Ekhla ra situatsiashi khart. Რასაც განიცდით ეხლა. მეოთხე, რას ელოდებით მომავლისგან? მეხუთე და რა მოდის? რას ელოდებით მომავლისგან და რა მოდის მომავლიდან, ხო? და მეექვსე, რჩევა ტაროსგან. ნახოთ. პირველი მეორე მესამე, ეხლა რა სიტუაციაში ხართ? მეოთხე, რას ელოდებით მომავლისგან, მომავლიდან? მეხუთე და რა მოდის მომავლიდან? თქვენ რას ელოდებით და რა მოდის? და მეექვსე, მეექვსე არის რჩევა ტაროსგან. აი ეს. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ, ნახოთ აბა. Ეს გაშლა თუ ორივე სქესი მიყურებთ ახლა როგორც ქალბატონები და მამაკაცები შეიძლება ვთქვა რომ აქ მამაკაცი ჩანს რაღაც წარმატებული პედესტალზე რაღაც ისეთი საკუთარ თავში დარწმუნებული და რაღაც მიღწევებიც რო აქვს ცხოვრებაში შეიძლება თქვენ იყოთ ის მამაკაცი ან შეიძლება ქალბატონებისთვის თქვენი პარტნიორი იყოს ეს მამაკაცი რაღაცისთვის რომ მიუღწევია ცხოვრებაში რაღაც სიძნელებიც გამოულია წარსულში და ეხლა აქვს ისეთი ცოდნა ცხოვრებისეული სიბრძნე რომ თავისუფლად შეუძლია მართოს ადამიანები მოახდინოს მათი манипуляция და თქვენ წარმოიდგინეთ მათი დესტრუქციაც კი ვნახოთ აბა იმიტომ რომ მას გააჩნია რაღაც მაგიური თვისებები მაგიური ცოდნა რაღაც ისეთი სამყაროს მიერი რაღაც თითქოს ესე ჩათვალა სამყარომ რომ ამ ადამიანისთვის მიენიჭებინა რაღაც აი ესეთი ცოდნა. ეს პიროვნება ფლობს რაღაც აი ასეთ ცოდნას. დისტანციურად манипуლირება ადამიანების აი ინფორმაციულად, ლოგიკით, დიალოგით რაღაც შეუძლია ესე ზეგავლენის მოხდენა. თუ თქვენ ხართ მამაკაცი ხო ვინც მიყურებთ ეს თქვენზეა საუბარი. ისიც სულს არაფერს არ ვამბობ. კვერცხების მეფეა. კარგი კაცია, კარგი. ცხოვრებისეული სიბრძნებით დაბრძენებული, ჭკვიანი კაცია, უყვარს ქალები. მაგრამ მერე რა უყვარდეს? კაცს უნდა უყვარდეს ქალები. უნდა იყოს ქალისთვის სასურველი კაცი. აი ეს არის ესეთი კაცი, სასურველი კაცია. ქალბატონებო, თუ თქვენ გაქვთ ასეთ მამაკასთან ურთიერთობა, ძალიან გაგიჭირდებათ მასთან დაშორება, იმიტომ რომ სასურველი კაცია, გეუბნებით. აი შეიძლება ითქვას რომ აი ბევრი ქალის თვალი უყურებს ამ პიროვნებას და სხვათაშორის ესეც ამჩნევს ესეც არ არის გულგრილი შეიძლება თქვენთან იყოს მაგრამ თან სხვებსაც უყურებს ისე ჩუმად თქვენს ჩუმად და უკანაც არ დაიხებს მშვენივრად კარგად წავა სხვასთან შეიძლება ისევ თქვენთან დაბრუნდეს მაგრამ ძალიან ჩუმად გააკეთებს ძალიან ისე დიპლომატიურად და ძალიან მოხერხებულად აი ამას ისე რომ თქვენ ვერც გაიგოთ მეორე თქვენი წარსული მოკლე მიმოხილვა ნახოთ თქვენი წარსულის თქვენი წარსული აქ ჩანს ცოტა არ იყოს ცოტა მტკივნეული სულის სულზე მაქვს საუბარი მტკივნეული შეიძლება ავადმყოფობასაც ჰქონდა ადგილი
მაგრამ ყოველ შემთხვევაში წარსული, რომელიც საჭიროებს განკურნებას, წარსული, რომელიც საჭიროებდა რაღაცნაირად მეტ სიყვარულს, მეტ მოთფენას, მეტ ხალის და მეტ აი როგორ გითხრათ, პოზიტივს. Თქვენ არ ქონდათ ასეთი წარსული. Ვერ იტყვით, რომ ეს იყო პოზიტიური წარსული. Ეს არ იყო პოზიტიური წარსული. Ეს იყო უფრო ავადმყოფური წარსული. Ტკივილიანი, რომელსაც ჭირდებოდა განკურნება აი ამ ტკივილისაგან. Რამდენად მოახერხეთ თქვენ ამ წარსულის განკურნება ვნახოთ აბა. Წარსულის განკურნება, ერთი წამით. წარსულთან დაკავშირებით ამოვიდა ეს. Da, შემდეგ წარსულის განკურნება რანაირად მოახერხეთ თქვენ? Მოახერხეთ იმითი, რომ თქვენ უბრალოდ მიატოვეთ. Უბრალოდ წავიდა წარსულში. Აი ეს შეიძლება კონკრეტულ პიროვნებაზე იყოს საუბარი, შეიძლება რაღაც სიტუაციაზე იყოს საუბარი, ეს ყველაფერი უბრალოდ წავიდა თქვენი ცხოვრებიდან. მესამე, ეხლა რა სიტუაციაში ხართ, ნახოთ. ეხლა რა სიტუაციაში ხართ, აი გამართულ სიტუაციაში, უკეთეს სიტუაციაში ხართ. ყოველ შემთხვევაში ამის ტენდენცია დაწყებულია, რომ თქვენ იყოთ უკეთეს სიტუაციაში. ღვთის მადლი გადმოდის, ღვთის მფარველობა გაქვთ, სამყაროს თანადგომა გაქვთ. აბა როგორ გამოიხატება ეს სამყაროს თანადგომა თქვენთან მიმართებაში, ნახოთ. კი ბატონო, გაძლიერებული ჩანხართ აშკარად. გაძლიერებული ჩანხართ, იმდენად რომ თქვენ ამას გრძნობთ. Რაღაცა სხვადასხვა მატერიალური ბერკეტები გიჭირავთ ხელში და აგრეთვე გონებრივიც, გამოცდილება, უნარები. ფინანსებიც, ფინანსურადაც მოძლიერებული ხართ თქვენ წარმოიდგინეთ. ენერგიაც გაქვთ უკვე, შემართება, რწმენა, იმედი უკეთესი მომავლის. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია. Უფრო გაძლიერებული ხართ. Mentalurat, fizicurat, energeticulat, gazlierebuli. Da, amași თქვენ გეხმარებათ სამყარო. Ღვთის შეწევნით თქვენ ჩახართ გაძლიერებული. Შემდეგ მეოთხე. რას ელოდებით? ელოდებით სიკეთეს, წარმატებას, ბედნიერებას. Როგორც პირად საკითხებში, ასევე ზოგადად, საერთოდ ყოველ მხრივ. Молодინი გაქვთ ამისი. Აი ასე ხართ გამსჭვალული, მშვენიერია. Შეიძლება ითქვას თქვენ ბუნებრივად აწარმოებთ აი ვიზუალიზაციის ტექნიკას. ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ ფიქრობთ აი ამაზე, რომ თქვენი მომავალი იქნება და მართლაც იქნება აი ასეთი. ტუზის კვერთხები ამოვიდა, წარმატება, მიღწევა, ჩაფიქრებულის მიღწევა. მეხუთე და რა მოდის სინამდვილეში ვნახოთ აბა. Რასაც თქვენ ელოდებით და სინამდვილეში რა მოდის? Ძალიან კარგი რამე მოდის. ძალიან კარგი რამე მოდის, ბედნიერება მოდის, შემოკარგებო. Რაღაც პირველი ნაყოფიც კი გამოჩნდება ამ ბედნიერების. ბედნიერება სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს. ზოგს დედობა უნდა და დედა გახდება. ზოგს ფინანსური მატერიალური კეთილდღეობა უნდა და გაუმჯობესდება ეს მატერიალური კეთილდღეობა. ზოგს დაოჯახება უნდა და დაოჯახდება, შემოკარგებო. ზოგს უნდა სიყვარული და მიიღებს სიყვარულს და ასე შემდეგ. ვისაც რა უნდა, აი იმას მიიღებს მომავლიდან. მე ექვსე რჩევა ტაროსგან. რჩევა ტაროსგან, რომ გამოხვიდეთ წარსულის ფიქრებიდან, გამოხვიდეთ სევდისაგან, რომ აი სევდაზე თქვათ უარი, აი ეს ფიქრები წაგიღებთ ხოლმე, გესმით? Ეს არაფრის მომტანი ფიქრები. რაც მოხდა, მოხდა წარსულში. შეგიძლიათ გაგახსენდეთ, მაგრამ არ ჩაუღრმავდეთ. Უნდა გახსოვდეთ, რა თქმა უნდა. უნდა გახსოვდეთ, როგორც ცხოვრებისეული გამოცდა, როგორც ცხოვრებისეული განსაცდელი, რომელზედაც ჩვენ ვსწავლობთ. რაღაცას ვსწავლობთ, რომელზედაც ჩვენ გვეძლება სიბრძნე. სულიერად ვიზრდებით. ეს უნდა გახსოვდეთ, ეს არ უნდა დაგავიწყდეთ. კი ბატონო, ყველა განსაცდელს გარდა იმისა, რომ ახლობელი ადამიანის დაღუპვა არ მოიაზრება ამ განსაცდელში, ეს სხვა ტკივილია ყველას გვაჟოროს ღმერთმა. მე უბრალოდ საუბარი მაქვს ყოველდღიური, აი ესეთი ყოფითი განსაცდელები, სამსახურის, ფულის, შეყვარებულზე ფიქრის, თუნდაც ჯანმრთელობაც კი ბატონო იყოს განსაცდელი. აი ყველაფერი ეს განსაცდელი, ხო? ჩვენ გვაძლიერებს,
რაც ავკლავს, ის გვაძლიერებს. Კიდევ და კიდევ მინდა ვთქვა, რომ ჯანმრთელად ყავდნენ ჩვენები, ჩვენი საყვარელი ადამიანები. Და დანარჩენს, დანარჩენს საკითხებს, დანარჩენ განსაცდელს ყველა ყველაფერს მოევლება, ოღონდაც კარგად ვიყოთ. Ხო, აი აქ ჩანს თქვენი განცდები. Ძალიან ისე შეგიძლიათ, იცით, ფიქრი ცოტა არ იყოს, სტრესულ მდგომარეობაში გადადიხართ, რაღაცა დეპრესიულ მდგომარეობაში დრო და დრო არ გინდათ გამოდით. თქვენში ტირის პატარა შინაგანი ბავშვი, რომელსაც ჭირდება მოფერება. მოეფერეთ თქვენს თავს, მოეფერეთ და უთხარით, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ სამყარო ზრუნავს თქვენზე, ღმერთი ზრუნავს თქვენზე, ყველაზე საუკეთესო საშუალებებით ზრუნავს ღმერთი. როგორ არ ზრუნავს, აი ეს განსაცდელები, რაც თქვენ მოგივლინათ წარსულში, თითოეული არის სამყაროს მიერ გაკვეთილი. ხო შეგძინათ რაღაცა ცოდნა, ხო გაიზარდეთ სულიერად. აი ეს არის, ეს არის დახმარება, უზარმაზარი. თქვენ გაიზარდეთ სულიერად, თქვენი ხედვა უფრო სხვანაირი გახდა, ვიდრე ადრე იყო. Ხო, აი ესეთი ინფორმაცია და მოდით ნახოთ ახლა წრიულ ტაროსაც შევეკითხოთ. რა მოდის თქვენკენ? როგორი სახის ბედნიერება მოდის და ასე დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი აი ეს გაშლა. Როგორი ბედნიერება მოდის თქვენკენ? Და რამდენად ახლოს არის თქვენთან? Რამდენად ახლოს არის თქვენთან ეს ბედნიერება? ერთი, ორი, სამი. აი ესე. ხო ისე არ დატრიალდეს, ისე ამოვატრიალებ. ერთი. Წარსულში რჩება მთელი თქვენი დარდი. ორი. Და მომავლიდან მოდის სიკეთე. სამი. აი ესე. გამარჯვება. ფინანსური კეთილდღეობა. პირადული კეთილდღეობა. ყველანაირი კარგი სიკეთე მოდის მომავლიდან. სიუხვე, კარიერული ზრდა, ფინანსური, მატერიალური კეთილდღეობა. Და რაც შეეხება დარდებს, გადახრილია მარცხნივ, ანუ წარსულისკენ, ეს ყველაფერი რჩება წარსულში. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. შემოკარგებო, ნახეთ როგორია. აი გამარჯვება, ფინანსური, კარიერული და არ არის გამორიცხული, რომ პირადი საკითხებიც. თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ ეს პროგრამა, რომელიც შედგა, იყოს გზამკვლევი თქვენი მომავლისთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ ითანამშრომლეთ ჩემთან ერთად. მე ვგრძნობ ყოველი თქვენთაგანის ყურადღებას, ყოველი საჯაროდ გაშლის დროს გრძნობ, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ გულისხმიერად. Da, მეც ვცდილობ რაღაცნაირად, რომ მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომელიც მოაშუშებს თქვენს დარდებს, მოაშუშებს თქვენს სულიერ ჭრილობებს, რომ შეგიმსუბუქოთ, შეგიმსუბუქოთ ესა თუ ის საფიქრალი, გაგილამაზოთ ის წუთი, ის 10 წუთია თუ ის 15 წუთი, რამდენი ხანის გაგრძელდება ეს ჩვენი საუბარი. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, თუ მოგესურვებათ პერსონალურად გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე: 599-577-343. ვიმეორებ: 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსი. დასვათ შეკითხვას, დაასახელებთ თემას, რაზე ვისაუბროთ და
დაელოდებით ტაროსგან ინფორმაციას. Ასე მუშაობს ტარო ჩვენს მიმართ, აი ყოველდღიურ ცხოვრებაში და ასე გვეხმარება, როგორ მოვიქცეთ, რანაირად მოვიქცეთ გამოუვალ სიტუაციაში, როცა ვიმყოფებით. Თუმცა ამაზე ყველაფერზე ჩვენშივია პასუხები, მაგრამ მაინც გვინდა რომ გავიგოთ უფრო რაღაც დამადასტურებელი, რასაც აკეთებს ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა, ყველაფერი სიკეთე, რასაც თქვენ ისურვებთ გულით. Მომავლიდან, მომავალ შეხვედრამდე.